კი. ჩანს ხო, რაც საჭიროა ეს ცოტა ჩანს. ანუ დღეს არ მაქვს არანაირი თემა და შესაბამისად კითხვასაც არ ვსვამ და მაინტერესებს თუ ექნება მაინც ამ ვიდეოს ნახვა. როგორ ფიქრობ, ექნება? შენიდან გამომდინარე უნდა ვფიქრობ. ანუ ხალხი უყურებს, შენც უყურებდი ესეთი ტიპის ვიდეოს. დიახ. კი. ვერ გავიგე შენი კითხვა. კი. რატო? რავი. ამდენ აზრს არ აძლევენ არაფერს რა. მაინტერესებს ისე თუ უყურებს ხალხი ამ ვიდეოს. რას გინდას თუ რას? აი ვიდეოს თუ უყურებს კითხვის გარეშე. ანუ მე უნდა დავსვა ეხა კითხვა. ვიდეოს რას უყურებთ? ალბათ. რატო? რა, ხალხი სხვადასხვანაირია, ვერ გაიგებ ვინ რომ. და მაინც ჩართავენ ამ ვიდეოს და ნახავენ. კარგი, მადლობა. და ანუ ეხლა გეტყვი როგორი ნახვები, აუ ბიჭო, ეხლა გეტყვი როგორი ნახვები ექნება რა. აი რატომ ექნება ნახვები? ცოტა გამოწიე, ხო? მიყურებ, ხო? როგორც უნდა გააკეთო. ცოტა გამოწიე. ბიჭო, თვალები მაინც გამირბის და ის ვერ გელაპარაკები. მიყურე? ორი დიდი ნახვა აქვს. ორი დიდი ნახვა გაქვს, კი, ბაზარი არა. არა. ანუ მე ეხლა უნდა დაგისვათ კითხვა. მაგრამ კითხვას არ ვსვავ. ისე მაინტერესებს თუ უყურებს მაინც ხალხი, თუ ჩართავს ვიდეოს, ნახვები თუ ექნება. და შემეკითხოთ რა გნებავთ? ნახავენ. ნახავენ? შენ ნახავდი ეხლა ესეთ ვიდეოს? არა. არ ნახავდი. და მაინტერესებს ექნება მაინც ნახვა ამ ვიდეოს? რა ვიცი, ალბათ იქნება, იმიტომ რომ პოზიტივი არის და მე ყოველთვის ვუყურებ. ანუ შენ უყურებდი ეხლა ესეთი ტიპის ვიდეოს, ხო? ხო და როგორ ფიქრობ, ექნება ვიდეოს ნახვა თუ არა? ვიდეოს როგორ არ ექნება ნახვა, გააჩნია რას ანახებთ საზოგადოებას, ხალხს. ექნება? შენ უყურებდი ეხლა ესეთი ტიპის ვიდეოს? კი, ინტრიგა როა დამალული? როგორ ფიქრობ, უყურებს? რა თქმა უნდა უყურებს. რატო უყურებს? არ ვიცი, Facebook-ზე სხვა რა უნდა აკეთონ? იქამდე რაც გაქვს გაკეთებული, მაგის გამო ექნება ალბათ ნახვები მაინც. ანუ რაღაც ელოდება რა ხალხი თქვენგან მაინც. ანუ იფიქრებენ რომ რამე მაინც საინტერესოა და ვნახოთო. კი. რატო ნახავენ? რა ვიცი, კარგი გადაცემაა უბრალოდ. საინტერესოა? კი. ვიდეოს როგორ არ ექნება ნახვა, ჩვენ გვინდა ზნეობრივი ადამიანები გვაინტერესებს და ეს გვინდა და ამას ვივეტრფით და თქვენგანაც მამას მოველით, რომ ესე იგი ცხოვრება გაკეთილშობილი და უკეთესად. დიდი მადლობა. ნახვამდის.